Direktorobis kandidatebi romelta uplebebs samartliani archevnebisa da demokratiis saertashoriso sazogadoeba itsavs skolebshi archevnebis proces politikura dafaseben. Organizatsiam konkursis monatsile kandidatebtan gasaubrebis okmebi sheisavla da analizis shedegad daadgina rom tsalkeul shemtkhovebshi dokuments khelsatserda komisiis is tsevri romelits gasaubrebas saerto darestreboda. Organizatsiis tanakhmat khshir shemtkhovashi gasaubreba formaluri khasiatis iqo da kandidatis srulqopili shepasebis sashualebas arizleoda. Sabolod ki saministrom sertifitsire სათანადო კვალიფიკაციის მქონე კანდიდატები დაუსაბუთებლად აღწარადგინეს სკოლებში სამეურვეო საბჭოს წინაშე. დირექტორობის კანდიდატები მოითხოვენ პროცესის თავიდან ჩატარებას და განათლების მინისტრთან შეხვედრას. ვთხოვთ ჩვენი სფეროს მესაჯეს, მოდი დავარქმევთ მესაჯეს, იმიტომ რომ რეალურად ასეა, რომ გაგვცეს პასუხები აი ამ გაუმჭვირვალობაზე და ამდენი კითხვა არ დატოვა საზოგადოებაში. ამას ვითხოვთ 8 ივნისიდან, მაგრამ ჯერ კიდევ ვერ მოახერხეთ შეხვედრა ბატონ მინისტრთან. ამიტომაც შევიტანეთ სასამართლოში ამ 26-მა ადამიანმა სარჩელი და გვინდა რომ პასუხები გაეცეს ამ კითხვებს. ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლები წყვეტენ ჩვენს ბეთს, სიები მერიაში დგება, ვინ უნდა გახდეს დირექტორი და ვინ არა. ვითხოვთ რომ ანულირებულად გამოცხადდეს საერთოდ ეს პროცესი და ხელახლა ჩატარდეს ეს გასაუბრების პროცესი და ასევე წარდგენილები ვინც არ არიან სერტიფიცირებული დირექტორები დაუყოვნებლივ წარადგინონ ისეთ სკოლებში სადაც არ არის აბსოლუტურად კანდიდატები წარდგენილი. რამდენიმე აპლიკანტს ასე ვთქვათ ვერ გადავიდა გასაუბრების ეტაპზე და ისინი მიიჩნევენ რომ ეს გადაწყვეტილება იყო უსამართლო, რადგან ისინი თვლიან რომ არიან კვალიფიციური, მათ შორის მათ აქვთ გამოცდილება თავად დირექტორად მუშაობის, ასევე ისინი თვლიან რომ კრიტერიუმები არ იყო შესაბამისი, სწორედ აქედან გამომდინარე 26 კონკურსანტის უფლებას ვიცავთ და მას შემდეგ რაც დასრულდა სერტიფიცირება ზოგადად, ეხლა მიმდინარეობდა უკვე სკოლებში წარდგენის პროცესი და რიგი დირექტორები არ იქნნენ წარდგენილი და ისინი ამასაც უსამართლოდ მიიჩნევენ. სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ ვაპირებთ ამ ადამიანების უფლებების დაცვასაც.